მეცნიერთა ნაწილი საქართველოს ისტორიის ახალი ოთხთომეულის შინაარ საპროტესტებს ივერიული ეთნოკულტურის ცენტრის დამფუძნებლების რაულ გვეტაძისა და გია კვაშილავას თქმით, ახალ ოთხთომეულში არ არის შეტანილი საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის მნიშვნელოვანი ძეგლები. გვეტაძისა და კვაშილავას ბრალდებებს არ ზიარებს ოთხთომეულის ავტორი დავით მუსხელიშვილი. როულად უნდა შეივსოს საქართველოს ისტორიის ოთხთომეული. ამასთანავე ჩვენ უნდა გავითავისოთ ის, რომ საქართველოს ისტორიის წიგნებში კოლხური იბერიული კულტურის მემკვიდრეობის პოპულარიზაციას დიდი მნიშვნელობა ენიჭება ქართული ეთნოსის როლის გამოსავლენად მსოფლიო ცივილიზაციის განვითარებაში. თვით ეს დადებითად იმოქმედებს ჩვენი ქვეყნის იმიჯზე, რაც თავისთავად გაზრდის ტურისტულ და ბიზნეს ინტერესს. ეს აზრი, რომ ფესურჟის დისკი ქართულად არის გაშიფრული, ცნობილია, ეს არ არის ახალი ამბავი. მაგრამ არც ერთი ენათმეცნიერი ამას არ იზიარებს. ამიტომ ისტორიკოსი, რომელიც ამ პერიოდს ეხება ისტორიული თვალსაზრისით, ამ ფაქტს ვერ შეიტანდა, არ შეიტანდა, იმიტომ რომ ეს ფაქტი უნდა იყოს პროფესიონალების მიერ დამტკიცებული.